თქვენ არ გჭირდებათ კოლაგენის დანამატის მიღება, თუ დღის განმავლობაში მოიხმართ მაგალითად 300 გრამ ქათმის ხორცს ან 12 კვერცხს. მე პირადად ძალიან ცოტა ადამიანს ვიცნობ, ვისაც აქვს ესეთი რაციონი, ამიტომაც რა გრჩება გამოსავალი? გამოსავალი არის ის, რომ თუ არ გვინდა 30 წლის შემდეგ მივიღოთ ნაადრევი კანის დაბერება, ვიხილოთ ჩვენ სახეზე მეტი ნაოჭი, ამ შემთხვევაში მაშინ უნდა ჩვენ მივმართოთ დანამატებს, კოლაგენის დანამატებს. მოგეხსენებათ, საუკეთესო ფორმა არის ეს ფხვნილის სახით, მაგრამ ძალიან ბევრს უჭირს ფხვნილის მიღება, რადგანაც არასასიამოვნო გემო აქვს, ამიტომაც კაფსულირებული ვარიანტი იქნება საუკეთესო გამოსავალი ამ შემთხვევაში. აუცილებლად დაიმახსოვრეთ, რომ უნდა იყოს გიდროლიზირებული კოლაგენი, აი ამ ფორმულას ეს ყველა ელემენტი აქვს. ასევე მოყვება მას ის დანამატი, რომლის გარეშეც კოლაგენი თქვენ ორგანიზმში უბრალოდ არ აითვისება, ეს არის ვიტამინი C. შესაბამისად, მე თამამად შემიძლია გაგიწიოთ რეკომენდაცია ამ პროდუქტზე, ეს არის Organical Jazz კოლაგენი, რომლის შეძენა თქვენ შეგიძლიათ საიტზე Organical G და როგორც ყოველთვის, მე საუკეთესო არჩევას გისურვებთ.